ახალი წლის დღეები საქართველოში გრძელდება, ქვეყნის 63 მუნიციპალიტეტში მოწყობილია საშობაო ბაზრობები, ასევე საბავშვო გასართობი სივრცეები და გამოფენა გაყიდვა. დღესაზე მოღონისძიებები ქარელში, ტყიბულსა და წალენჯიხაში გაიმართა. ეს ქარელია, ადგილი სადაც საახალწლო განწყობის შესაქმნელად ცენტრალურ სკვერთან შეკრებილ პატარებს უამრავი გასართობი აქტივობა დახვდათ. გაიცნეს ზღაპრის გმირები, სტუმრებს საშუალება ჰქონდათ შეექმნათ საახალწლო სათამაშოები და თოვლის ბაბუისგან საჩუქრები მიეღოთ. საღამო კი ქართველი მომღერლების კონცერტით დასრულდა. ძალიან კარგი განწყობაა, მიყვარს ახალი წელი, თოვლიც მოვიდა თან და ყველას უფას თურიგებენ საჩუქარს. წარმოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი გამოფენები, რადგან ხელს უწყობს ჩვენი პროდუქტის რეალიზაციას. და ხალხს ვაცნობთ ჩვენს საქმიანობას. განწყობა არაჩვეულებრივი, საახალწლო, საშობაო, რა ვიცი, ყველანაირად დადებითი, რაც ახლავს ამ არაჩვეულებრივ დღესასწაულს და რა თქმა უნდა ძალიან გვიხარია, არანაკლებ ჩვენ შემსრულებლებს, მომღერლებს გვიხარია ჩვენ სვენელთან შეხვედრა და საერთოდ ეს პროექტები არის არაჩვეულებრივი. არაჩვეულებრივი შესაძლებლობაა ჩვენთვის ყველასთვის, რომ ესე ახლოს შევხვდეთ ჩვენს სმენელს, ჩვენს მაყურებლებს და რა ვიცი, ან არაჩვეულებრივი განწყობაა ჩვენც რაღაცნაირად ისე შემართებით ვართ ყველა. ქვეყნის ყველა რეგიონის მსგავსად საახალწლო ღონისძიება დღეს წალენჯიხაშიც გაიმართა. ქალაქის ცენტრალურ მოედანზე გაიხსნა მეწარმეებისა და საბავშვო სივრცეები, ასევე საშობაო ბაზრობა. მთელი დღის განმავლობაში საახალწლო განწყობის შესაქმნელად მღეროდნენ ადგილობრივი ანსამბლები. დღის ბოლოს კი ღონისძიება გალა კონცერტით დასრულდა. ძალიან კარგი ღონისძიება, კარგია რომ ხდება ესეთი რაღაცეები წალენჯიხაში, გამოსულები ვართ მეგობრები და ძალიან სახალისოა. ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი კუთხეა და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ეს მომიწია ამ პერიოდში საქართველოში ყოფნა, რომ დავესწრო ესეთ კონცერტებს, მეც მივიღო მონაწილეობა და ისევ ახლოდან მოვეფერო ჩვენ საყვარელ ქართველებს. ცუდმა ამინდმა ხელი არ შეგვიშალა, მოგვეწყო ძალიან ლამაზი გარემო, საინტერესო აქტივობები განსაკუთრებით ბავშვებისთვის. პროექტს ახალი წლის დღეებს მასპინძლობს ტყიბულით, სადაც ქალაქის მთავარი ნაძვის ხეაინთო. მუნიციპალიტეტის ცენტრალურ სკვერში ბავშვებისთვის გაიხსნა საბავშვო სოფელი და სხვადასხვა გასართობი სივრცე. ღონისძიებას კონცერტი დაასრულებს. განწყობა ძალიან კარგია, უხარიათ ბავშვებს, გამოცოცხლდა ქალაქი. ჩვენ ადგილობრივი წარმოდგენილი გვაქვს ჩემი ხელნაკეთი ნივთები, გიშრის გამოფენა. საკმაოდ ხშირად ტარდება, უკვე ბოლო წლები არის, უკვე მეორე თუ მესამე თვე წარმოდგენილი გამოფენაზე. ძალიან კარგი განწყობა არის, ძალიან კარგი საღამო არის. მინდა მიულოცო მთლიან საქართველოს დამდეგი შობა ახალი წელი, განსაკუთრებით ბავშვებს და რა ვიცი, ძალიან ერთობიან. საახალწლო ღონისძიებები საქართველოს მასშტაბით მთავრობის ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით 63 მუნიციპალიტეტში 23 დეკემბერს დაიწყო და 13 იანვრის ჩათვლით გაგრძელდება.